მოგესალმებით, ეთერში მთავარი 12-ზე მე ქეთი კვაჭადირაძე ვარ. გამოშვებას ჩვენი ექსკლუზივით ვიწყებთ მთავარმა ჩაწერა თვით მხილველები, რომლებიც დონალდ ტრამპის ამომრჩევლებთან შეხვედრას ესწრებოდნენ. მონაწილეები დეტალურად იხსენებენ, რა მოხდა პენსილვანიის შტატში 13 ივლისის მოვლენების დროს. ტრამპის მხარდაჭერთა ნაწილს არ ჯერა, რომ თავდამსხმელი მარტო მოქმედებდა, თუმცა FBI-ის ოფიციალური ინფორმაციით 20 წლის მეთიუ კრუქსი თავდასხმა მარტო მოაწყო. ზურა პეტროსიანი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში თემის დეტალებით გისმენ ზურა. კეთილი, მთავარ არის მოგვეცა საშუალება, რომ ჩაგვეწერა ეს თვითმხილველები, რომლებიც 13 ივლისს იმყოფებოდნენ პენსილვანიის შტატ ქალაქ ბატლერში დონალდ ტრამპთან შეხვედრაზე და ისინი დეტალურად იხსენებენ ჩვენთან თუ რა ხდებოდა. სწორედ იმ დღეს მათი ნაწილი ამბობს, რომ ეს იყო შოკის მომგვრელი დღე მაცხოვრებაში და დღემდე ებრძვიან აი ამ სტრესს, რაც განიცადეს. ერთ-ერთი მაგანი თვითმხილველი ჩვენთან საუბარში ყვება, რომ იჯდა ძალიან ახლოს პრეზიდენტობის კანდიდატ დონალდ ტრამპთან, ეს იყო დაახლოებით მეორე რიგი, როდესაც გაისმა 7-მდე გასროლის ხმა. თავდაპირველად იქ მყოფები ვერ ხვდებოდნენ რა იყო და ფიქრობდნენ, რომ ეს იყო დაგეგმილი ღონისძიების ნაწილი, თუმცა მალევე მიხვდნენ, რომ ეს იყო სროლა და რას მოყვა პანიკა მათ შორის ამ შეხვედრაზე. ორივე თვითმხილველი ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ ცალსახადა ნათლად დაინახეს, რომ გასროლილი ტყვია მოხვდა პრეზიდენტობის კანდიდატ დონალდ ტრამპს და ამის შემდეგ დაიწყო ქაოსი, რომლის შედეგადაც მალევე დაცვამ სცადა, რომ გაიყვანა პრეზიდენტი სწორედ ადგილიდან. რაც შეეხება თავდამსხმელს, ბუნებრივია, რომ ჩვენ დავინტერესდით, იცნობდნენ თუ არა შეკრებილები 20 წლის ახალგაზრდას, რომელიც ამ დროისთვის არის ლიკვიდირებული. ორივე მათგანი ამბობს, რომ არ იცნობდნენ, თუმცა ძალიან საინტერესოა ის, რომ ჩვენ, ვისაც ვესაუბრეთ, აზრები იყოფა, როგორც ჩანს, ამერიკულ საზოგადოებაში. ნაწილი მიიჩნევს, რომ შეუძლებელია, რომ მეთიუ კრუქსი მარტო მოქმედებდა და ისინი ფიქრობენ, რომ მის უკან იყო ადამიანი, ვინც გაცემდა ამ ბრძანებას, თუმცა მეორე ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს არ იყო დაგეგმილი აქტი და ადამიანი მარტო მოქმედებდა. მეორე რიგში ვიჯექი ტრიბუნიდან ოდნავ მარცხნივ, მაგრამ ყოფილ პრეზიდენტს სახეში უყურებდი. უცებ ისეთი ხმა გავიგე, რომელიც ძალიან ჰგავდა ფოიერვერკის აფეთქებას. თავდაპირველად ვერ მივხვდი რა ხდებოდა. მეგონა ასე იყო დაგეგმილი, უცებ ატყდა ხმაური და ყველა ყვიროდა, გაწექით, მოეფარეთ. საკუთარი თავის დაცვას ვცდილობდი და მეც რიგებს შორის გავწექი. დაახლოებით 7-8 გასროლის ხმა გავიგე, როდესაც ავიხედე რამდენიმე ადამიანის პერანგზე სისხლი დავინახე. მე აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთი მათგანი გარდაიცვალა. შემდეგ იქით გავიხედე, სადაც პრეზიდენტი გადა სიტყვას წარმოთქვამდა, წამირეთ მის სახეზე სისხლი შევნიშნე. შემდეგ კი მას დაცვა გადაეფარა და მალევე სცენიდან ჩამოიყვანეს. შოკის მომგვრელი იყო, მსგავს სიტუაციაში არასდროს ყოფილვარ. თავდასხმას არ ვიცნობდი, მხოლოდ ვიცი, რომ 20 წლის იყო და პრეზიდენტ ტრამპის მოკვლა უნდოდა. ლოცულობ გარდაცვლილთა ოჯახებისთვის და ასევე დონალდ ტრამპისთვის. მე კონსერვატორების მხარდამჭერი ვარ და იმედგაცრუებული ვარ იმით, რაც მოხდა. ჩვენ უნდა დავიცვათ ის პრინციპები, რაზეც შეერთებული შტატები დგას. სამწუხაროდ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ამ ღირებულებების მოწინააღმდეგეები არიან. ასეთი ადამიანებიდან ამ პრეზიდენტ კენედის და პრეზიდენტ ლინკონის მკვლელობის უკან. ეს მძიმეა. იმედოვნებ, რომ ჩვენ შევძლებთ ჩვენი ღირებულებების დაცვას. ეს ჩვენი ერის იმედია. My wife and I ცოლთან ერთად ვიყავი პრეზიდენტ ტრამპთან შეხვედრაზე. ძალიან ამაღლებული განწყობა ჰქონდა, რადგან ჩვენი რჩეულის მოსასმენად მოვედით. სცენიდან მარცხნივ ვიჯექი და პრეზიდენტ ტრამპს ვუსმენდი, როდესაც გასროლის ხმა გაისმა. ეს ხმა უკრიდან მოდიოდა. როდესაც მოვიხედე, რომ მენახა თუ საიდან ისროდნენ, ვერ მოვასწარი, უცებ ქაოსი ატყდა. იმ დროისთვის არ ვიცოდით, რომ თავდამსხმელი სნაიპერის მიერ იყო განეიტრალებული. როდესაც სცენისკენ ამოვიხედე, ბატონი პრეზიდენტი შევნიშნე. მას უკვე დაცვა ეფარებოდა, თუმცა მის სახეზე სისხლის კვალი დავინახე. თავდასხმელს არ ვიცნობდი, თუ ის 20 წლის ბიჭია, მაშინ ფიქრობ მას ვიღაც დავალებებს და მითითებებს აძლევდა. როგორც წარმოგიდგენიათ, რომ 20 წლის ბიჭმა ასეთი მაღალი დონის სპეცოპერაცია ჩაატაროს? აბსურდია. სიკეთე აუცილებლად დაამარცხებს ბოროტებას. ჩვენ ტრამპის მხარდამჭერები კიდევ უფრო გავძლიერდებით. რა მოტივით მოქმედებდა 20 წლის მეთიუ კრუქსი? ეს არის გამოძიების საგანი, მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებაში აზრი დაყოფილია. FBI-ის ვაშინგტონის შტაბის ხელმძღვანელის მოადგილე ამბობს, რომ მეთიუ კრუქსი მოქმედებდა მარტო, თუმცა ამ დროისთვის გამოძიება ცდილობს, რომ მიიღოს მონაცემები მისი სატელეფონო ჩანაწერებიდან და ზოგადად ტელეფონის მონაცემები. რაც შეეხება ოფიციალურ სტრუქტურებს, რა თქმა უნდა, აი ამ მძიმე ფაქტს არაერთხელ გამოეხმაურა ჯო ბაიდენი, მარტ შორის შინდელი ბოლო გამოსვლაში მან ღიად თქვა, რომ უნდა დაიწიოს პოლიტიკური ტემპერატურა შეერთებულ შტატებში და ამერიკული პოლიტიკა უნდა იყოს ამერიკულ პოლიტიკაში უნდა კონდეს ადგილი მხოლოდ და მხოლოდ
დებატებს და არა მათ შორის კანდიდატების მკვლელობას. ჯო ბაიდენმა კიდევ ერთხელ დაგმო ტრამპზე თავდასხმა და მოუწოდა შესაბამის სტრუქტურებს, რომ დროულად იყოს მიღწეული გამოძიების შედეგები. რაც შეეხება თავად ტრამპს, მან პირველი ინტერვიუ მისცა ერთ-ერთ გამოცემას, სადაც თქვა, რომ უკვე შეცვალა მათ შორის სტრატეგია და ნიუ-ჯერსიში, სადაც გაიმართება მისი მომდევნო შეხვედრა აუდიტორიასთან, მან მათ შორის გადაწყვიტა, რომ შეიცვალა მიმართვის ტექსტი და აი ამ იმან, რაც მოხდა ტრამპის თქმით, შეცვალა მისი საარჩევნო კამპანიის ნაწილიც. ენერგია, რომელიც იმ მომენტში იქ მყოფი ხალხისგან მოდიოდა, საოცარია. ძნელია იმის აღწერა, როგორი გრძნობა იყო ეს, მაგრამ ვიცი, რომ მსოფლიო ამას ხედავდა. ვიცი, რომ ისტორია ამას განსჯის და ვიცი, რომ ადამიანებს უნდა გაეგოთ, რომ ყველაფერი რიგზეა. გულწრფელად, ახლა ეს სრულიად განსხვავებული გამოსვლა იქნება. ეს არის შანსი, რომ მთელი ქვეყანა, თუნდაც მთელი მსოფლიო გავაერთიანოთ. მილვოკიში გამოსვლა ბევრად განსხვავებული იქნება, ბევრად განსხვავებული, ვიდრე ის ორი დღის წინ იქნებოდა. We had a short but good conversation. ჩვენ მქონდა მოკლე, მაგრამ კარგი საუბარი. ჯილი და მე ვაგრძელებთ მასზე და მის ოჯახზე ლოცვას. ტრამპმა, როგორც ყოფილმა პრეზიდენტმა და რესპუბლიკელების კანდიდატმა, უკვე მიიღო უსაფრთხოების გაზრდილი დონე და მე გამუდმებით ვაძლევდი მითითებას უსაფრთხოების სამსახურს, რომ უზრუნველეყოთ ყველა რესურსი, შესაძლებლობები და დაცვა, რომელიც აუცილებელია მისი მუდმივი უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. ბუნებრივია, ძალიან საინტერესოა, თუ რა შეიცვლება ახლა საარჩევნო კამპანიაში ტრამპზე განხორციელებული თავდასხმის შედეგად. მაგალითად, როიტერსმა რამდენიმე წუთის წინ დაწერა, რომ ბაიდენის ადმინისტრაციამ შეცვალა საარჩევნო სტრატეგია, მათ შორის აქცენტი არის გაკეთებული ახლა ერთობაზე და ამოღებული არის ვერბალური თავდასხმების ნაწილი ტრამპზე. მათ შორის სატელევიზიო ეთერებიდან ამოიღეს ის წინასაარჩევნო რეკლამა, რომელიც ხას უსვამდა ტრამპის სასამართლო პროცესებს. მოკლედ, როგორც ჩანს, აი ამ თავდასხმამ მთლიანად შეცვალა საარჩევნო ველი შეერთებულ შტატებში და საინტერესოა, თუ როგორ განვითარდება ახალ წინა საარჩევნო კამპანია. მადლობა ზურა. ზურა პეტროსიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს პრეზიდენტი რუსულკანოს საკონსტიტუციო სასამართლოში ასაჩივრებს. სალომე ზურაბიშვილი მიიჩნევს, რომ ოცნების მიერ მიღებული კანონის კონსტიტუციის 78-ე მუხთან შეუსაბამობის დადგენას ითხოვს. პრეზიდენტი შუამდგომლობით მიმართავს სასამართლოს, რომ განხილვის დასრულებამდე კანონის მოქმედება შეჩერდეს. ზურაბიშვილის სარჩელის პარალელურად საკონსტიტუციოში სამოქალაქო საზოგადოების სარჩელი ჩება, რომელიც ასევე 78-ე მუხლის დარღვევას ეხება. ცნობილი გახდა, რომ პროცესში სახალხო დამცველი ცერთვება. ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში. გისმენ, ნატალი. დიახ, საქართველოს პრეზიდენტი დღეს უახლოეს საათებში შეიტან სარჩელ საკონსტიტუციო სასამართლოში. ახლა სალომე ზურაბიშვილის მთავარი მოთხოვნაა, რომ სასამართლოს პლენუმა არაკონსტიტუციურად ცნოს რუსული კანონი, გააუქმოს ეს რეპრესიული კანონი და დაადგინოს ხელისუფლების მხრიდან 78-ე მუხლის დარღვევა, რაც გულისხმობს კონსტიტუციური ორგანოების მტკიცე ერთგულებასა ევროპული და ევროატლანტიკური კურსისადმი, რადგან პრეზიდენტის პოზიციაა, რომ რუსული კანონის მიღებით გაყინული არის ევროინტეგრაციის პროცესი, საქართველო ვეღარ უახლოვდება დასავლეთს და ევროკავშირს და ამაზე არაერთხელ უსაუბრია ქვეყნის მთავარსარდალს. ჯერჯერობით უცნობია ზუსტად რა ფორმულირებით არის გაკეთებული ჩანაწერები ამ სარჩელში. სავარაუდოდ დღის განმავლობაში ამ თემაზე პრეზიდენტის ადმინისტრაცია გააკეთებს კომენტარს და განცხადებას. აქ აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ 78-ე მუხლის დარღვევის მოთხოვნით საკონსტიტუციო სასამართლოს შეუძლია მხოლოდ რომ მიმართოს პრეზიდენტმა და პარლამენტმა. შესაბამისად, პრეზიდენტი იყენებს მის ხელთ არსებულ ამ ბერკეტს და ითხოვს, რომ სასამართლომ ცნოს, რომ რუსული კანონი შეუსაბამოა საქართველოს კონსტიტუციის 78-ე მუხლთან. ოპოზიციაში იმედოვნებენ, რომ ობიექტურ გადაწყვეტილებას მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო და გააუქმებს ამ რუსულ კანონს, რომელიც აფერ ხებს ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს. და ასევე ოპონენტები ამბობენ, რომ კარგი იქნება განხილვის პროცესი, სანამ იქნება საკონსტიტუციო სასამართლოში დროებითაც იყოს შეჩერებული რუსული კანონის აღსრულება. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, მართველი პარტია ტრადიციულად თავს ესხმის პრეზიდენტს და ქართული ოცნების ლიდერები აცხადებენ, რომ დღეს სალომე ზურაბიშვილი რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენელია.
რადიკალურ დაჯგუფებას, რომელიც არის ქვეყნის მოღალატეები არიან, ქვეყნის მტრები არიან და უცხო ქვეყნიდან სხვა ძალისგან იმართება. მათ ყავთ ერთი პატრონი ყველას, შეხრელი ყავთ ყველა ერთ პლატფორმაზე, შეიძლება სხვადასხვა სახელები ერქვათ, მაგრამ სინამდვილეში ერთნი არიან ყველანი. აი როგორ შეიძლება ადამიანი ეწინააღმდეგებოდეს დაპირისპირება, პოლარიზაცია არის ყველა იმ საერთაშორისო ორგანიზაციის დამსახურება, ვინც ასეთ ორგანიზაციებს აფინანსებს. 78 მუხთან მიმართებაში საქართველოს პრეზიდენტს აქვს ამის უფლებამოსილება, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია რა გადაწყვეტილებას მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო. საკონსტიტუციო სასამართლო დღეს სრულად კონტროლდება ქართული ოცნების მიერ და საკონსტიტუციო სასამართლო ყოველთვის ცდილობს მიიღოს ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც სასარგებლო იქნება ქართული ოცნების და მათი პოლიტიკური ინტერესი. ამიტომ მე არ უშვებ დიდი ალბათობით იმ შესაძლებლობას, რომ საქართველოს პრეზიდენტის მიმართვა მისი სარჩელი დაკმაყოფილდება. 78 მუხთან დაკავშირებით, საგარეო ყურსთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სარჩელი არის აბსოლუტურად ლოგიკური და სამართლიანი და ვნახოთ, რას გადაწყვეტავს საკონსტიტუციო სასამართლო. მას აქვს კონკრეტული ჩარჩო, ვადის ისევე როგორც მათ შორის არის ძალიან ხილული შედეგები უკვე, რომ ნატოსა და ევროკავშირის კარები დაკეტა თავად ქართულ-მოსლემამ რუსული კარონის მიღების შესაბამისად. ეს არის ადეკვატური ქმედება და ძალიან მინდა მჯეროდეს, რომ საკონსტიტუციო სასამართლო ახლა მაინც ქვეყნის და კანონის პრინციპებიდან ამოვა და არა ოლიგარქი ივანიშვილის. ოპოზიციის თანხმობა მასთან დაკავშირებით არის და ჩვენ შევიტანთ სარჩელს, ისევე როგორც შეაქვს საქართველოს პრეზიდენტს, ისევე როგორც შეაქვს საქართველოს მედიის წარმომადგენლებს, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. დარწმუნებული ვარ, პერსონალურ მონაცემების ნაწილში ფიზიკური პირების შეიტანა სარჩელს. ანუ ძალიან კარგია, რომ დღეს პრეზიდენტი ხსნის აი ამ პროცესს, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ არცერთი სეგმენტი, არცერთი ნაწილი ამ კანონის არ დარჩეს გასაჩივრების გარეშე, რადგან ეს კანონი არავის არ უტოვებს სივრცეს, თავისუფალ სივრცეს ამ ქვეყანაში. ეს არის ბოლო შანსი ქვეყნის შიგნით, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ აცილოს ქვეყანას გამოუსწორებელი ზიანი. სხვა შანსი ამ კანონის შეჩერების ახლა ამ ეტაპზე არჩევნებამდე არ არის. არჩევნების შემდეგ მე იმედი მაქვს, რომ მოქალაქეები ამ კანონის ავტორ ხელისუფლებას ხმას არ მისცემენ და ახალი პარლამენტი ამ კანონს მაინც გააუქმებს, მაგრამ იქამდე საკონსტიტუციო სასამართლოს ეძლევა უნიკალური შანსი ქვეყნის ინტერესების დაიცვას, კონსტიტუცია დაიცვას და საკუთარი სასამართლოს თუ საკუთარი პროფესიული სამოსამართლებო ნდობაც გადაარჩინოს. პრეზიდენტის პარალელურად საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი შესატანად ემზადება ასევე მესამე სექტორი, დაახლოებით 150 არასამთავრობო ორგანიზაცია მიმართავს უახლოეს მომავალში საკონსტიტუციო სასამართლოს, რომ ასევე არაკონსტიტუციურად იქნას ცნობილი რუსული კანონი და მესამე სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ისინი გამოიყენებენ ყველა სამართლებრივ საშუალებას, მათ ხელთ არსებულ ყველა ბერკეტს იმისათვის, რომ საქართველოს ოსა ევროპულ მომავალს საფრთხე არ შეექნას და სულ რამდენიმე წუთის წინ ამ თემაზე განცხადება გააკეთა ასევე სახალხო დამცველმა ლევან იოსელიანმა და ცნობილი გახდა, რომ ომბუდსმენის აპარატიც ჩაერთვება ამ პროცესში. რა ფორმით მიიღებს ლევან იოსელიანი ამ პროცესში მონაწილეობას, ჯერჯერობით უცნობია. როგორც თავად განაცხადა, არ არის გამორიცხული, რომ სასამართლოს მეგობრის სტატუსით მიმართოს საკონსტიტუციო სასამართლოს, რადგან ის ამბობს, რომ სახალხო დამცველის პოზიცია არის ცხადი რუსულ კანონთან დაკავშირებით. იოსელიანის განცხადებით ის თვეების განმავლობაში საუბრობდა იმაზე, რომ რუსული კანონი ქართულ ოცნებას არცერთ შემთხვევაში არ უნდა მიეღო. სახალხო დამცველის აუცილებლად იქნება ამ პროცესში ჩართული. ჩვენ მუშაობთ იმ შესაძლებლობაზე, რა ფორმით მივიღებთ განხილვაში მონაწილეობას. ეს იქნება სასამართლოს მეგობრის მოსაზრების ფორმით, რომელსაც წარმოადგენს სასამართლოში, თუ სხვა ფორმით. ასე რომ რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო, ამაზე მე ვერ ვისჯელებ, მაგრამ ჩვენი მოსაზრება კანონთან დაკავშირებით ცნობილია. ჩვენ მოუწოდებდით, რომ არ მიღებულიყო ეს კანონი, მოუწოდებდით, რომ
მომხდარ იყო ამ მიზნის მიღწევა განსხვავებულ კანონმდებლობაში სხვა ცვლილებების გზით, თუმცა ის გაწყობა იქნა მიღებული, რაც იქნა. მნიშვნელოვანი არის, რომ პრეზიდენტი იყენებს ამ უფლებამოსილებას და მიმართავს საკონსტიტუციო სასამართლოში, იმიტომ რომ ეს კანონი არის ძალიან პრობლემური. არასამთავრობო ორგანიზაციები ვამზადებთ სტრატეგიულ სამართალწარმოების საქმეებს, როგორც საკონსტიტუციო სასამართლოში გასაგზავნად, ასევე ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში გასაგზავნად. ჩვენი სარჩელი და საჩივარი თითქმის უკვე მზად არის. ჩვენ უახლოეს დღეებში წარვადგენთ საკონსტიტუციო სასამართლოში გაერთიანებულ საქმეს, სადაც არაერთი არასამთავრობო ორგანიზაცია და მედია ორგანიზაცია, რომელსაც ეხება აღნიშნული კანონი, იქნება ხელმომწერი ამ საქმის. მას შემდეგ, რაც წარმოებაში მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო საქართველოს პრეზიდენტის სარჩელს, პლენუმ შეუძლია, რომ დროებითი ღონისძიება გამოიყენოს და განხილვის მიმდინარეობისას შეაჩეროს რუსული კანონის აღსრულება და ამოქმედების პროცესი. ვნახოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო და ასევე დაველოდოთ საქართველოს პრეზიდენტის განცხადებას უშუალოდ ამ სარჩელთან დაკავშირებით. უახლოეს საათებში უკვე უნდა გადაიგზავნოს ეს სარჩელი ჩვენი ინფორმაციით საკონსტიტუციო სასამართლოში და სავარაუდოდ მთავრობის ადმინისტრაცია გააკეთებს განცხადებას ამ საკითხზე. მადლობა ნატალიას. ნატალი ჯახუტაშვილი იყო. ძალადობის წახალისება, აქციის მონაწილეთა დაშინების და ზეგავლენის მცდელობა, რა გამოიკვეთა საპროტესტო აქციებზე ბოლო 6 თვეში? დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტი ანგარიშს აქვეყნებს საპროტესტო აქციები დაკვირვების ქვეშ. ამ სახელწოდების დოკუმენტში საუბარია ყველა იმ გადაცდომასა და კანონდარღვევაზე, მათ შორის ძალოვანი უწყებების და ხელისუფლების მიერ წახალისებული ჯგუფების მხრიდან, რომელიც თბილისსა და რეგიონებში აქციებზე მოხდა. ნინა მაჩაბელი ჩაგვერთვება დეტალებით პირდაპირ ეთერში. გისმენინა. დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის ანგარიშის განხილვა და წარდგენა ამ წუთებშიც მიმდინარეობს. მათ, როგორც ცნობილია, ნოემბრიდან მაისის თვეში გამართული აქციების მონიტორინგი გააკეთეს და დაადგინეს ძალიან მნიშვნელოვანი გარემოებები. არასამთავრობო ორგანიზაცია ამტკიცებს, რომ არც ერთ დროს, როდესაც იმართებოდა ქუჩაში აქცია, მასშტაბური იქნებოდა თუ მცირერიცხოვანი, არ არსებობდა ძალის გამოყენების შესაძლებლობა სამართალდამცავების მხრიდან. არ იყო იმის საფუძვლად, რომ მომხდარიყო ძალადობრივად დარბევა აქციის მონაწილეების. იქიდან გამომდინარე, რომ ყველა დემონსტრანტი იქცეოდა წესიერად კანონის ფარგლებში, იღებდნენ ისინი საკუთარ უფლებას, რომ მიეღოთ აქციებში მონაწილეობა. შესაბამისად, ამ კუთხით არასამთავრობო ორგანიზაციაში პრობლემას ხედავენ. ამავდროულად ისინი ამბობენ, რომ მთელი რიგი პრობლემები გამოიკვეთა, როდესაც დაკავებულ აქციის მონაწილეებს სამართალდამცავები უსწორდებოდნენ ფიზიკურად, ცემდნენ მათ შორის იმ ადამიანებს და იმ პოლიტიკოსებს, რომლებსაც დასჭირდათ ქირურგიული ოპერაცია დასჭირდათ, და ამავდროულად ამბობენ, რომ ეს არის სწორედ დაშინების და ძალადობის მკაფიო გამოვლინება, ასევე ანგარიშწორების. ამის შემდეგ კი არის მთელი რიგი პროცესები, როდესაც რუსული კანონის წინააღმდეგ აქციებში მონაწილე ადამიანებს სახლებთან ხვდებოდნენ, ცემდნენ გარკვეული შინაარსის წარწერებსა თუ პლაკატებს უტოვებდნენ, და დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტი ამ კონკრეტულ შემთხვევაში პირდაპირ ამბობს, რომ ამ დაშინების უკან იდგა სწორედ ქართული ოცნება. გამოიკვეთა სისტემური დარღვევები. მთლიანობაში აქციების უმეტესობა იყო მშვიდობიანი, ანუ არანაირი საფუძველი არ არსებობდა, რომ მომხდარიყო აქციის მიმდინარეობაში ჩარევა სამთავრობო ორგანოების წარმომადგენლების მხრიდან. ანუ არანაირი საფუძველი არც ერთი აქციის დროს აქციის დაშლის არ არსებობდა, თუმცა მიუხედავად ამისა ვნახეთ, რომ არაერთი აქცია იქნა დაშლილი დარბეული სამთავრობო ორგანოების წარმომადგენლების მხრიდან. იყო ძალის გამოყენების არაკანონიერი შემთხვევები და რიგ შემთხვევებში გადამეტებული პოლიციკოს ძალა. იყო ასევე ძალადობა გამოყენებული მშვიდობიანი დემონსტრაციების მიმართ. არაერთი დაკავებული იქნა ნაცემი სამთავრობო ორგანოების წარმომადგენლების მხრიდან. ათასობით ადამიანის წინააღმდეგ იყო გამოყენებული ძალა. დაკავებული იყო 200-ზე მეტი ადამიანი აპრილის-მაისის მოვლენების დროს. ასეთი პრეცედენტი არ ყოფილა საქართველოს ბოლო პერიოდის ისტორიაში. პოლიცია სამწუხაროდ არ რეაგირებდა დარღვევებთან დაკავშირებით არსებულ განცხადებებზე. პირიქით, შეიძლება ითქვას, რომ ამითაც განსხვავდება ეს აქცია წინა წლების აქციებისგან, რომ არც ერთ კონკრეტულ განცხადებაზე, რომელიც ეხებოდა აქციების მიმდინარეობის დროს თუ შემდეგ სხვა პერიოდში ანგარიშის წორებას სამოქალაქო აქტივისტების, ოპოზიციის წარმომადგენლების მიმართ,
დღემდე არ რეაგირება არ მოყოლი ხელისუფლებამ აქციის მონაწილეებზე სტრატეგიად აირჩია ანგარის წორება და ძალადობა და სამწუხაროდ ეს ტრენდი შეიძლება ითქვას რომ არის საკმაოდ სისტემური პრობლემა ბოლო პერიოდში 200-ზე მეტი ადამიანი დააკავეს ამ აქციებთან კავშირში დაკავების დროს როგორც წესი დაკავებულებს არ განუმარტავდნენ მათ უფლებებს და არ აძლევდნენ ადვოკატთან დაკავშირების შესაძლებლობას შესაბამისად ადვოკატებს უწევდათ ამ ადამიანების სხვადასხვა დაწესებულებებში სხვადასხვა იზოლატორებში ძებნა დაკავებულების მიმართ გამოყენებული ძალადობა ნამდვილად მიუთითებს იმაზე რომ დაკავებისას გამოყენებული ძალა არ იყო კანონიერი არ შეიძლებოდა ყოფილიყო კანონიერი საპოლიციო მოქმედების შედეგი და ატარებდა ანგარიშწორების ხასიათს იგი პოლიტიკოსების წინააღმდეგ გამოყენებული ძალა ცალსახად მეტყველებს იმაზე რომ პოლიციამ გამოიყენა უკანონო ძალა და ეს იყო ანგარიშწორება პოლიტიკოსების წინააღმდეგ ჩვენ ასევე ვაკვირდებოდით საზოგადოებრივი ორგანიზაციების და სამოქალაქო აქტივისტების წინააღმდეგ წარმოებულ ამ დაშინების კამპანიას რომლის უკანაც იდგა ქართული ოცნება რუსული კანონის წინააღმდეგ გამოსული 100,000-ობით მოქალაქიდან 200-ზე მეტია დაკავებული, უმრავლესობას ედავებიან ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას, პოლიციის დაუმორჩილებლობასა და წვრილმან ხულიგნობას, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც საქმე აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსით, ამ კონკრეტულ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ სახალხო დამცველი აკეთებს ერთგვარ მონიტორინგს, როგორ მიმდინარეობს სპეციალური საგამოძიებო სამსახურის მხრიდან, შესაბამისი მოკვლევები თუ გამოძიებები კონკრეტულ ის სამართალდამცავების მხრიდან ძალის გადამეტებისა და დანაშაულების ჩადენის ფაქტზე და როგორც ლევან იოსელიანის სახალხო დამცველი ამტკიცებს მზაობა აქვს მიღებული სპეციალური საგამოძიებო სამსახურიდან ყოველი ასეთი შემთხვევა იქნება გამოვლენილი და შესაბამისი სამართალდამღები პოლიციელები დაკავებულები სისხლის სამართლის წესთა აღზრული საქმეები, რომელიც ჩემი აზრით ბევრად უფრო მნიშვნელოვანია თავისი შედეგებიდან გამომდინარე, რომ ის ადამიანები, ვინც დაზარალებულად არიან ცნობილი, ან ვინც არ ცნობილია ჯერჯერობით გამოძიება, დაზარალებულად, მაგრამ არსებობს მტკიცებულებები იმის მამხილებელი, რომ კონკრეტული პოლიციელები იყვნენ ჩართული ძალადობაში, მათ მიმართ დადგეს შესაბამისი განაჩენები ადმინისტრაციული სამართალდამცავი კოდექსი, რომლის ფარგლებში ხდება საქმის წარმოება და ჩვენ მოქალაქეებისთვის ადმინისტრაციული სასჯელების დაკისრება არ შეესაბამება ადამიანის უფლებების სტანდარტებს. დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტში თვლიან, რომ ამ შვიდთვიანი პერიოდიდან, როდესაც ისინი აქციებს და მასშტაბურ აქციებს ზოგადად აკვირდებოდნენ და იკვლევდნენ, იყო ძალიან დიდი ძალის გადამეტება პოლიციელების სამართალდამცავების განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის მხრიდან, რაც კონსტიტუციის დარღვევას გულისხმობს იმ ფონზე, როდესაც დემონსტრაციები იმართებოდა მშვიდობიანად. მადლობა ნინა, ეს ნინა მაჩაბელი იყო. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამახლე წევრებს საქართველოს პრეზიდენტი სავარაუდოდ დღეს დანიშნავს. შესარჩევმა კომისიამ ამ პოსტებზე რეკომენდაცია გაუწია გიორგი ბურჯანაძეს და კახა წიქარიშვილს. გასაუბრების შემდეგ კომისიამ კანდიდატები წინასწარ შემუშავებული და გასაჯაროებული კრიტერიუმები შეაფასა და განცხადებით საქართველოს პრეზიდენტს მიმართა, რომელიც გადაწყვეტილება სწორედ დღეს მიიღებს. სავარაუდოდ იურისტების თქმით კომისიის შერჩევის წევრების შერჩევის მთავარი კრიტერიუმები კეთილსინდისიერება და პროფესიონალიზმია. ორი უმთავრესი მოთხოვნა აქ არის ის, რომ კანდიდატი უნდა იყოს მაღალი პროფესიული რეპუტაციით, უნდა სარგებლობდეს კანდიდატი და ის ასევე უნდა მას ასევე უნდა ჰქონდეს მაღალი კეთილსინდისიერების პროფესიული ეთიკის სტანდარტები. პრეზიდენტს შეეძლო, რომ ეს კონკურსი მთლიანად ჩაეტარებინა კომისიის გარეშე და დამოუკიდებლად პრეზიდენტის ადმინისტრაციას შეეფასებინა კანდიდატები, მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ ამ პროცესს ქონოდა მაღალი საზოგადოებრივი ნდობა და გამჭვირვალე ალობა პრეზიდენტმა შექმნა კომისია, რომელიც დაკომპლექტებული იყო როგორც სამქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებით, ასევე პროფესიული ჯგუფებით და მედიის წარმომადგენლებით. და საბოლოო ჯამში კომისიის უმთავრესი ფუნქცია სწორედ აი ამ ორი კრიტერიუმის, ორი კანონით დადგენილი მოთხოვნის მიხედვით კანდიდატების შეფასება იყო. უკრაინაში კიდევ ერთი ქართველი მებრძოლი ზურაბიაშვილი დაიღუპა. ინფორმაცია სოციალურ ქსელში მისი თანამებრძოლი ვანო ნადირაძე ავრცელებს დაწერს, რომ ის დაჭრის შემდეგ ლოვის სამხედრო ჰოსპიტალში ხანგრძლივი მკურნალობის შემდეგ გარდაიცვალა. მას ოჯახის წევრები საქართველოში სავარაუდოდ უახლოეს დღეებში ჩამოასვენებენ.